Მოგესალმებით, ეთერში რადასემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერე ხმეტრეველი. Მე ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა გადის როგორც რადიო ეთერი, FM 103-ზე, გავდივართ რადიო პალტრის ეთერში, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ტელეკომპანია პალტრანიუსის ეთერში, შეგიძლიათ ფეისბუქზეც გამოიწეროთ პალტრანიუსის გვერდით და სოციალური ქსელითაც გვადემოთ თვალყურე. ასევე გეტყვით ერთ სიახლეს, პალტრანიუსის მაუწყებლობის არეალი გაიზარდა, ჩვენ უკვე აზერსპეისის სატელიტზე მაუწყებლობთ. Ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ევროპის მთელ ტერიტორიაზე და ახლო აღმოსავლეთშიც. მადლობა იმისთვის, რომ გვიყურებთ. მოკლედ ასეთი არის ახალი ამბები მაუწყებლობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, გეტყვით, რომ ჩვენ გავაგრძელებთ კვლავ საუბარს იმ ცვლილებებზე, რომლებიც ოპოზიციურ ფლანგზე ხდება და კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაში. იცით, რომ ახალი თავმჯდომარე ყავს ნაციონალურ მოძრაობას და დღეს უკვე დაიწყო აქტიურობა ლევან ხაბეიშვილმა. მისი მთავარი აქტიურობის საბაბი, მიზანი და მიზეზიც არის მიხეილ სააკაშვილი. ამ თემებზე ვისაუბრებ, თუ რა ცვლილებები შეიძლება ცვლილებებს შეიძლება ველოდოთ ოპოზიციურ ფლანგზე. ჩვენი სტუმრები იქნებიან ლევან ლორთქიფანიძე, პოლიტოლოგი, მიგესალმებით მას, გამარჯობა ლევან, და არმაზ ახვლედიანი, გადაცემის მეორე ნაწილში პარლამენტის წევრი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და შეიძლება დაფასებ ხოლმე სოციალურ ქსელშიც ეთერებითაც მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს, საინტერესო პოსტიც ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით. და მოდი ჩვენს მაყურებლებსაც და რადიომსმენელებსაც რომ უთხრა შენი პოზიცია, რას შეცვლის ეს ყველაფერი, საერთოდ რას უკავშირდება ასე ცვლილება შენი აზრით და როგორ შეიძლება მერე განვითარდეს მოვლენები ამაზეც ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მე პირველად მაქვს შესაძლებლობა, რომ პალიტრანიუსის ეთერში თქვენს ტელეაუდიტორიას მივესალმო. იმედია, ახლო აღმოსავლეთშიც ვიღაც მიყურებს, ხო? და იქაც მიაწერთ ჩვენი ხმა. ქართველები იქ მცხოვრები, ქართველებისთვის არის განკუთვნილი ხო? ასევე ევროპაში ცხოვრობს ბევრი ქართველი და მათთვის იქნება ეს სასიამოვნო სიახლე. რა შეეხება კითხვას, მე ვფიქრობ, რომ ლევან ხაბეიშვილის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ არჩევა მინიმუმ აი სამ შედეგს გამოიღებს, ხო? პირველი, ჩვენ ნახეთ, რომ ბატონი კეზერაშვილი და ბატონი მერაბიშვილი ბრუნდებიან ქართულ პოლიტიკურ ველზე. წარსულში სააკაშვილი მაინც ერეოდა ნაციონალური მოძრაობის მართველობაში, სხვადასხვა კომუნიკაციის საშუალებებით აკონტროლებდა ამ პარტიას, რაღაც ტემპერატურის აწევა შეეძლო პარტიის შიგნით და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ისგი თავისი ჯანმრთელობის საკითხებით არის დაკავებული და ხაბეიშვილის გამარჯვების შემდეგ უკვე ხელში იღებენ თელს ძალაუფლებას ბატონი კეზერაშვილი და ბატონი მერაბიშვილი. და ჩვენ ვიცით ეს ადამიანები რასთან ასოცირდებია, ხო? ჩვენ საზოგადოებაში მერაბიშვილი ასოცირდება იმ ძალადობასთან და ძალბომრეობასთან, რომელიც მისი მინისტრობის დროს ამ ქვეყანაში დაინერგა და იმ მეთოდებთან, რომლითაც იგი პოლიტიკურ ველზე იბრძოდა. და კეზერაშვილი იცით, რომ ჩვენი ასე ვთქვათ მის განადგურების შემდეგ გახდა მილიარდერი. ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით კონკრეტულად, მაგრამ ფაქტი ეს არის. მეორე, რასაც განაპირობებს ხაბეიშვილის გამარჯვება, ეს არის სრული აპათია პოლიტიკური პროცესის მიმართ. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც ადამიანები ხედავენ პოლიტიკურ პროცესს, სადაც ერთ მხარეს არის ბატონი ხაბეიშვილი და მეორე მხარეს არის ბატონი ზარქუა. და მათი დიალოგი, მათი ასე ვთქვათ ბრძოლის ხარისხი, მათი დისკუსიის ხარისხი როგორია? უდაბლესი, ამაზე დაბალი ხარისხი ალბათ პოლიტიკური დისკუსიებისა არ არსებობს. კიდევ უფრო განიზიდავს ადამიანებს აი ამგვარი ვითარების შექმნა პოლიტიკისგან. და მესამე, ნაციონალურ მოძრაობაში უკვე 2012 წლიდან ცდილობენ რევოლუციური სცენარით ხელისუფლებაში დაბრუნებას. და ვერც ვერასოდეს ამ შანსებს თუ შეიძლება. არა, პირიქით, უბრალოდ ჩანს, რომ ნაციონალური მოძრაობა ისევ იმავე მორევში შედის. არ გაამართლა ამ რევოლუციურმა სცენარმა. არ სურს ქართველ ხალხს, როგორც აღმოჩნდა არჩევნებზეც და განწყობებზეც, საზოგადოებრივ განწყობებზე, ამ მეთოდებით ხელისუფლებაში დაბრუნება. და იმის ნაცვლად, რომ ნაციონალურ მოძრაობას უარი ეთქვა ესეთ ყიჟინაზე, ქუჩის პოლიტიკაზე და დაბრუნებოდა უფრო შინაარსებს, შინაარსობრივ პოლიტიკას, აი ამის ნაცვლად რჩება ისევ გაქოვებულ მდგომარეობაში. და ეს ნაციონალურ მოძრაობას მაინც და მაინც კარგ მომავალს არ უქადის. რო შევაჯამოთ, ლევან ხაბეიშვილის გამარჯვება ნიშნავს ბედნიერებას და სიხარულს ქართული ოცნებისთვის და ლევან ხაბეიშვილის გამარჯვება ნიშნავს საშინელებას ქართული დემოკრატიისათვის, იმედის გაცრუებას ქართული დემოკრატიისათვის საზოგადოების მხრით. ხო, რატო, რადგან მის უკან შეიძლება ვანომერაბიშვილი და გეზერაშვილი იდგნენ, ხო, ამაზე ვსაუბრობ. მაგასაც რო თავი დავანებოთ, ხო, აი მე მაგალითად ბატონ ხაბეიშვილს პირადად არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო, ხო, არც ვიცნობ, არც ვიცი ვინ არის. ხო,
magram ai ro shekhedavt es adamiani aris ai lumpenebis klasis tsarmomadgenelbi kho anu qelaze demoralizebuli qelaze uklaso natsili sazogadoebis naklebi ganatlebis da es gamoavlina tavisi tamjdomareobis pirvel dghesats იმის ნაცვლად რომ სერიოზული განცხადებები გაეკეთებინა, ხო იცის ამას საზოგადოება როგორ აღიქვამს თქვა რომ სააკაშვილს 2 სანტიმეტრი მოპარეს სიმაღლეში. ეს ხო იცის რომ ნახევარი საქართველოსთვის სასაცილო გახდება და აბუჩა დაიგდებენ მას. მეორე განცხადება, მეორე ნაბიჯი რომელიც გადადგა, გახლდათ ის რომ როგორ თქვა ოფისს მივცემო ბიძინა ივანიშვილს. პარლამენტიდანაც გამოვიდა ხო გეგონება ძალიან უნდოდეს ეს ქართულ ოცნებას რომ აი ესეთი სუსტი ოპოზიციისგან და ესეთი ყვირალო ოპოზიციისგან გათავისუფლდეს და გეგონება რამაში ჭირდებოდეს ივანიშვილს ან მის ირგვლივ მყოფ ოლიგარქებს ის სამგორში მდებარე შენობა, ხო? ეს განცხადებაც არასერიოზული და სასაცილოა და რაც მთავარია, თვითონ პარტიის შიგნით აი ამას ეძახიან ნულოვან ჯამიან თამაშს. კაცმა გაიმარჯვა არჩევნებში და გონია რომ ეხლა ყველაფერი მარტო მისი გადასაწყვეტია და თავისი ფრაქციის თავმჯდომარესაც არ უთანხმებს განცხადებებს. Საკუთად არ მიაჩნია დედამიწა ქალავნად და ესე პოლიტიკა არ კეთდება და ეს გამოიწვევს კიდევ უფრო მეტ რყევებს ამ ისედაც მინავლებულ პარტიაში. დაუკითხავ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, ხატია დეკანოიძემ გააკეთა ეს განცხადება, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის სპეკულაციებს თავი დაანებონ, ისეთი განცხადებები როგორც ახალმა თავმჯდომარემ გააკეთა, შეთანხმებული უნდა იყოს ყველა კოლეგასთანო. Qua de canoidze, nu națiunile mizroba, și ramdena ce izleva da iți os dașlis proces. În itorul, ce am așteptat rom, am ușurat imisor, așa de zare bral de bebi, co, răgat certmanet, așa că cine zare bine am ușurat mesaj. Și am de, nu te agăbul nu xarim, am văzut, ce am tăiat de bine, gita vor, ma gram partea și urcă bine, tu când răgat mișas jaris cât se bivor, da, așa și am de, așa și am de. Da, tit cos nu ai meliatski armitis, da, aies, răgat mă ușurat nebiti temari, da, male mai ins, vichilab dașlasto. Realurat ce izleva, ce inarciunul ma tertianova. Ეს არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად წარმატებული იქნება ხავეიშვილის პოლიტიკური სვლა. Თავისი მიზნებისკენ. Ნაციონალური მოძრაობა, რაც არ უნდა მე არ მიყვარს, ეს პოლიტიკური პარტია და მისი იდეები, არის პარტია, რომელსაც ხავს 50.000 რეგისტრირებული ამომრჩეველი თუ მხარდაჭერი. Ანუ დიდი რესურსია ამ პარტიას. Ამას ემატება გრანდიოზული ფინანსური დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან, ვარ თქვა სხვა დაფინანსების წყაროებზე, ოფისები, ყველა საკრებულოში წარმომადგენელი. Ანუ ეს ძვირფასი ინფრასტრუქტურაა, რომელიც არავის არ ეთმობა. Მე მგონია, რომ მელია და სხვები ჯერ დაელოდებიან ხაბეიშვილის პირველად. ფეხი თუ დაუცდება, ვერ მიაღწევს თავის მიზნებს, ჩვენ უნდა მოველოდოთ ამ პარტიაში ხელახალ გადანაცვლებებს, გადალაგებებს და შეიძლება ამ დროს მელიამ სხვებთან კოალიციაში თქვათ ხატია დეკანოიძესთან და სხვებთან ერთად დაიბრუნოს ისევ გავლენა პოლიტიკურ ცხოვრებას. ეს ერთი ვარიანტია, მაგრამ მეორე ვარიანტია ის, რაზეც თქვენ მიანიშნებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დასუსტებით ოპოზიციურ ფლანგზე ჩდება სივრცე. სივრცე, სადაც შეუძლიათ, რომ ერთნაირი იდეების მქონე პოლიტიკურმა ძალებმა ახალი რაღაც ბლოკისტური პარტია შექმნა, კოალიცია შექმნა და შეიძლება მელია იქ ვიხილოთ. ჩვენ ხო ვნახეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში. Თვითონ მელიამ ააშენა ესეთი კოალიცია, იქ ხაზარაძე იყო ვიცემერობის კანდიდატი, ელენე ხოშტარია, სხვები და სხვები. Ასე რომ ეს ორი არჩევანი აქვს და დაველოდოთ აი ამ შედეგს. Მე მაინც გონია, რომ ბატონ ხაბეიშვილს ფეხი დაუცდება. Იმიტომ რომ დაპირება ისეთი გასცა, რომელიც შესრულებას ახლა ყველა შეახსენებს და მოთხოვს, ხო? ახლა გასცა დაპირება, რომ სააკაშვილს გამოიხსნის. Ან მისი მიზანი რა იყო მთელი საარჩევნო კამპანია მელიას რატო აუხედებდნენ, ხო, რომ აი მელიამ ვერაფერი ვერ გააკეთა სააკაშვილის დასახსნელად. Ну ეს გულისხმობს, რომ მე გავაკეთე. Და ნუ ხა ყველა დადგება და იტყვის, რომ აბა მეტი გამოიხსენი სააკაშვილი და ხა ეს მარტივით შესასრულებელი დაპირება არ არის. ისე საცოდავი ფიგურა არის ბატონი ხაბეიშვილი, რა გაგებით, იცით, მას ეკისრება ყველაფერზე პასუხისგებლობა, მაგრამ გადაწყვეტილების მიღების უფლება და პრეროგატივა არ აქვს. Ანუ მას არავინ არ ეკითხებია რა სტრატეგიით წავა პოლიტიკური პარტია, ჩები დაკვირვებით, აი იქ კეზერაშვილი, მერაბიშვილი, ძისკარიშვილი და ეს პატარა დაჯგუფება წყვეტს ყველაფერს.
მაგრამ თუ პასუხისგებლობაზე მიდგას საქმე, ეს პასუხისგებლობა თლიანად ხაბეიშვილს დაეკისრება და არ ამგონია რომ გაუძლოს საიანს. ხო, ანუ დიდხნიან თავმჯდომარეობას აუტინას არ მეტყოლება. ჯერჯერობით თუ ესე გააგრძელა, არა და თუ შეიცვალა თავისი ხედვები და რაღაც, ისიც მთავარი პრობლემა თანამედროვე ქართული პოლიტიკის ჩემი დაკვირვებით არის შინაარსებისგან გამანძილება. Ჩვენ გვაინტერესებს, მე ვფიქრობ, უფრო მეტად რა შინაარსის პოლიტიკას ვატარებთ. Ai როგორი იყო თქვათ, ai წინას არჩევნო, შიდა პარტიულ არჩევნებს დასავლეთ ევროპული პოლიტიკური პარტიები იყენებენ თემატური დებატებისთვის. Ai თქვათ, იგივე სოციალ-დემოკრატიული პარტია გერმანიის, რომლის წიაღშიც დებატობდნენ იმის შესახებ, რამდენი უნდა იყოს მინიმალური ხელფასი. Თქვათ, ოლაფ შოლცი უფრო არ ითხოვდა ამ მინიმალური ხელფასის გაზრდას, სხვა კანდიდატები ითხოვდნენ. Და ესეთ თემატურ საკითხებზე ვიდიოდა დებატები, არგუმენტებს აყალიბებდნენ და ასე შემდეგ. Და აი შინაარსზე, აი ამ შემადგენლობაში ლაპარაკი, ალბათ სასაცილოც არის დღეს. Ხო, ნუ აქ ხარ ცვლის ვითარებას ისიც, რომ ესენ პრეზიდენტი არის ციხეში, არის ავად და შესაბამისად მთელი ამ პარტიის დღესდღეობით არის განსაზღვრული ამით. Ara martu am partei, amis teli cartulii politici strigste strigi, ca sa zgulerari sa akashvilis sa akashvilis ambit. Ak raga musa val scheda o shen, an vagata da heli supleba rogor unda moikce sa se situacija shi rogor pikrop. Sa akashvilis sa getas zgulis, hop, konkreto. Me pikrop rom sa kartulis heli supleba sa haratskops sa akashvilis jamtelobis damzimeba, da tu misi jamteloba damzimdeba da kao uaresteba, isi miigeben, she sabamis gadatskotileba, sa no gadauadeben mas თავის ბრალს და მიცემის შესაძლებლობას რომ გადარჩეს და არ მოკვდეს იქ. Მაგრამ აი ოპოზიციას დავაკვირდეთ ამ შემთხვევაში ხომ ავრცელებენ ურთიერთსაწინააღმდეგო ცნობებს, აბსურდულ ცნობებს. Აი ჩემი ერთი მეგობარი ყოველთვის იხსენებს იმ ამბავს რომ გორის ჰოსპიტალთან დგასო GPO, რომლის თავზეცო ანტენაო, ეს ანტენაო გამოცემსო რაღაც სხივებსო და ამითი სააკაშვილის კლავენ და ავადებენო. Ამ მეთოდებით და ესეთი ჭორებით სააკაშვილის გათავისუფლება ვერ მოხერხდება ასეთი კამპანიებით. Ან დღეს რაც ვიხილეთ, გამოდის ეს სააკაშვილის ჯანმრთელობაზე ზრუნველი კაცი რო არის გვარი დამამიცა, ჩალაძე, რომელიც ამბობს რომ რეანიმაციაში გადაიყვანეს, გამოდის საავადმყოფოს ადმინისტრაცია და ამბობს არ გადაიყვანეს. Და აი ესეთი მანიპულაციებით, ინსინუაციებით ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვა ვერ მოხერხდება. Ასე რომ თუ ოპოზიციაც უფრო კონსტრუქციულ გზას აირჩევს სააკაშვილის ჯანმრთელობის დაცვისა, მე მგონია რომ უფრო წარმატებულები იქნებიან ამ მიმართ. Ხო, თუმცა ჩვენ როცა საუბრობთ ქართული პოლიტიკის დისესრიგზე და პოლარიზაციაზე, რომელიც ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა და შინაარსისგან დაცვაზე, ხო, ეს ალბათ მთავარი ფაქტორია, ხო, სააკაშვილის ციხეში თუ სამანტყოფოში არის როგორ დავარქმევთ ამ ყველაფერს, იგივე ახლა 12 პუნქტიან გეგმიდან ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა გვაქვს პოლარიზაციის შემცირება, რაც ნუ ასე დროს ახლა წარმოუდგენელია. Ხო, ამიტომ ამბობ, რომ აი ოცნების საკითხი არის აქ საინტერესო, თითქოს ორ ცეცხლს შუა არის, ხო, ახლა ერთი მხრივ ესენ პრეზიდენტი, რომელიც გასამართლებული ყავს და ციხეში უნდა იჯდეს და თავის ამორჩევლისთვის დაპირებულია, რომ ხო, პასუხს აგებდა სააკაშვილი და მეორე მხრივ აი ესეთი ვითარება, რომ ესენ პრეზიდენტი კვდება სამანტყოფოში და ყოველ დღე ეს არის მთავარი თემა და აი აქ გამოსავალი შეიძლება იყოს შეწყალება, შეიძლება იყოს ვადამდე პროფესორად დროებით გადავადება და ასე შემდეგ. თუმცა უცება ჯიუტობს ამ ეტაპს, ხო როგორ ხდება? ამი ამას არაკეთებს და ისე ჩანს, რომ თითქოს ამის გააკეთების ეშინია მას რაღაც მიზეზებით და როგორ ფიქრობ რატო? Არა მგონია რომ ეშინოდეთ. ოცნება დღეს არის მისთვის ძალიან სასარგებლო მდგომარეობაში. ტოტალურად აკონტროლებს ქართულ პოლიტიკას შიგნით ყველა დეტალს. Არაფერს არ შეუძლია ამ მომენტში ოცნების პოლიტიკაზე ზემოქმედება. ანუ ისე ამორჩეველი თითქოს საკუთარი რადიკალური ამორჩევლის ეშინია, რომელიც ვერ გაუგებს სააკაშვილისთვის, რომ გადაუვადოს თვითონ ხელი შეუწყო კიდევ უფრო მეტად რადიკალიზაციას ამ ამორჩევლის. Თვითონ უფრო მეტად ასე ვთქვათ წაიყვანა უკიდურესობისკენ თავისი ამორჩევლი. ხო, ამას აკეთებს ყველა პარტია ჩვენთან ფაქტობრივად. კი ბატონო, მაგრამ აი ოცნება განსაკუთრებით ამ ბოლო დროს. ერთადერთი რამაც შეიძლება ოცნებას თავისი გადაწყვეტილება შეეცვლინოს, ეს არის საერთაშორისო ზეწოლა. Მაგრამ თქვენ იცით საერთაშორისო ვითარება როგორია, დღეს საქართველოსთვის არავის არ ცალია, ვისი რა ქვია მალგოჟეტა ვიღაცის გარდა და სხვა ესეთი მეას ხარისხოვანი დეპუტატების გარდა, შესაბამისად ამხრივად
ჯერჯერობით დაცულად გწნობს თავს, მაგრამ ესე დიდხანს ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ ხო გეუბნებით, აქ არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერობა, მხარდაჭერაზე საქმე. ადამიანებს აღარ შეუძლიათ ესეთ პოლიტიკურ თვის წესრიგში ცხოვრება, სააკაშვილის ჯანმრთელობაზე დილიდან საღამომდე ლაპარაკი, ტელევიზიით სრულიად ანონიმური პირების დაკვირვება, ხომ? აი ოცნების მთელი შემადგენლობა ერთი-ორი კაცის გარდა არიან სრულიად უცნობი ადამიანები, რომლებიც პარლამენტში მოხვედრამდე ქუჩაში ვერ იცნობდით, ხო და დღესაც ვერ იცნობთ, ანუ ვინ არიან არ ვიცით. Და ესეთი ანონიმური მართველობა, ასე ვთქვათ, დიდხანს ვერ გაგრძელდება, ხალხს ამის მიმართ უჩდება პროტესტი, ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აპათია. Ჩვენ ხედავთ, ესე იგი, ადამიანები, რომელთაც შემოსავალითაც აქვთ, ბინაც აქვთ, სახლიც აქვთ, საქართველოში მაინც მიდიან და ქედან, განსაკუთრებით ჩემი თაობის ხალხი. რატომ? იმიტომ რომ გაუსაძლისია ეს ვითარება. Და ქართული ოცნება ფიქრობს თავისი ტყავის გადარჩენაზე და ამასობაში აქ შემოეშლება მთელი საზოგადოებრივი სტრუქტურა. Მაგრამ თითქოს მაინც ახერხებს, ხო, ამდენი წელია, მაინც ახერხებს ხელისუფლების შენარჩუნებას. Ანუ ამის ერთ მიზეზად სახელებას როდის რომ მათ თავრეპონდენტი არის ნაციონალური მოძრაობა. Მაგრამ ნაციონალურ მოძრაობაში რა ხდება, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. Და ამ ვითარებაში ეხლა, როცა უკრაინაში ომი არის, მათთვის ახალი თემა გახდა ომი, ხო? ამიტომ არის ჩვენ ვართ ერთ-ერთი პარტია, რომელიც ვახერხებს შვიდობის შენარჩუნებას და ყველა სხვა ომისკენ მიდის, პლუს დასავლეთი ომს გვაძალებს და დასავლეთიდან ზეწოლა ახსენე და აღარ აღარ დარწმუნებული რომ ამ ზეწოლას შეიძლება რამეერად დაემორჩილოს ქართულ ოცნებას, აქამდე შეიძლება აქცევდა ყურადღებას ასეთ მოწოდებებს დასავლეთიდან, ეხლა ყველაფერს ამბობს რომ ომი უნდათ და ომში ქვთავენ და აი ეს ტაქტიკა რამდენად მუშაობს შენი მოდი განვაცხოვოთ დასავლეთიდან ზეწოლის ასე ვთქვათ ფაქტორები და სიმძლავრე. აი მართლა გეუბნებით, მე ყოველდღიურ რეჟიმში ვაკვირდები ევროპულ პოლიტიკას და ყოველდღიურ რეჟიმში ვკითხულობ სამენაზე დასავლეთ ევროპულ პრესას. საქართველოს არავის არ ანაღლებს, არავის არ აინტერესებს. სერიოზული პოლიტიკოსებისგან და სერიოზული ძალებისგან საქართველოზე ზეწოლა არ ხორციელდება. Da, ეს კარგი კი არ არის. Მე მინდა პირიქით, რომ სერიოზულად იყვნენ ჩვენი ქვეყნით დაინტერესებულები, მაგრამ არავართ. არავართ დღეს, არავის დღის წესრიგში, ხანდახარ თუ გავახსენდებით სადღაც პერიფერიაში რომელიმე ძალას, ხო, აი გუშინენ თუ დღესაც საქართველოსში ავსტრიის კანცლერი, რომელიც ძალიან პატივსაცემი პირია, მაგრამ ძალიან სუსტი პოლიტიკოსია, ევროპის საბჭოში გავლენა არ აქვს, თავის პარტიის შიგნით გავლენა არ აქვს. Da, ესეთი ხალხი გამოჩნდება ხოლმე საქართველოს ორბანი მაგალითად. ორბანს უფრო მეტი გავლენა აქვს, მაგრამ ის მარგინალიზებული ლიდერია. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემ და სამწუხაროდ დღეს ქართულ ოცნებას აქვს სრული კარტბლანში და იდეალური მდგომარეობაში დასავლეთის მიმართ აი შესული რიტორიკა, ეს ახლა ხალხის ძალა რო გაჩნდა, ხო, რომელიც ეს ესრიგი არ ერთ-ერთი რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ლანძღოს და ნუ ანუ ეს რა თამაში დაიწყო შენი აზრით ივანიშვილმა აი ასეთი რაღაც კონფიგურაცია? მე თუ მკითხავთ, ამას საერთო არაფერი არ აქვს სერიოზულ პოლიტიკასთან, რაც დაიწყო სოზას უბარმა და ის ვიღაცები რო ყავს იქ. ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი ლობისტური კამპანია ვიძინა ივანიშვილის პირადი კრედიტების თუ კაპიტალის დასაცავად. დაუგვიანეს სადღაც რომელიღაცა გადარიცხვა, რომელიღაც ფული ვერ გამოიტანა, მაგათ ბანკომატი არ ექნებათ, რაღაცა სხვა ექნებათ. იქიდან ვერ გამოიტანა ეს ფული და ნუ ეს ხა როცა მთელი შენი რესურსი, ძირითადი რესურსი არის კაპიტალი და იმაზე გეცილებიან, ბუნებრივია, შენ იწყებ ბრძოლას ძალიან, ასე ვთქვათ, პირგამეხებული და გადარეული და აი ამ გადარეული ბრძოლის შედეგია აი ეს თორემ. ეხლა დასავლეთის მიმართ დამოკიდებულება სტრატეგიულად ჯერჯერობით ქართულ ოცნებას სტრატეგიულ თვალსაზრისით არ შეუცვლია. კონსტიტუციაში უცვლელია ის დებულება, ვაცხადებთ რომ ევროკავშირის წევრობა გვიდა, ჩავდივართ ბრიუსელში, მაგრამ ფაქტია რომ დამოკიდებულება შეიცვალა ამ ხრივ, რომ ასე ვთქვათ, ეხლა ამერიკის შეერთებული შტატების შეტევა მაგაში ხელისუფლებას არ გაუბედავს. მაგაში გეთახმებით, მაგრამ ეს არის არა რაღაც სტრატეგიული მიზნებით განპირობებული, არამედ პირადი რაღაც ფინანსური სტაბილურობის საკითხი. ეს არის ახლები რომ ამ ომის ფონზე როგორც ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს რომ ოცნება პირდაპირ რაღაც რუსეთის კემია მართება და ასე შემდეგ. და უფრო რუსეთს უჭერს ხარს ვიდრე უკრაინას და ასეთი განცხადებები მოგვისმენია. ეს ძალიან პოპულისტური და რადიკალური ხედვა.
ჩემი აზრით. Უმთან მიმართებით ქართულოცნებას ჩემი აზრით ასევე ძალიან სუსტი და ძალიან არასერიოზული პოზიცია აქვს. Და ეს პოზიცია შეიძლება გამოიხატოს ფრაზით, რომ მე არაფერი არ მკითხოთ. Მე არაფერ შუაში არა ვარ. Არაფერში არ ვერევი. Ვაგზავნი მარტო ჰუმანიტარულ დახმარებას. Მორჩა. Და აი მუდმივი დისტანცირება საკითხისგან სიფრთხილით. Სიფრთხილით ხსნიან და სიფრთხილე შეიძლება და მე ვემხრობი ამ ფრთხილ პოლიტიკას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სრულიად უნდა გაწყვიტო კავშირი დასავლეთის ნამდვილ ლიდერებთან და ინტენსიური კომუნიკაცია მასთან უნდა შეწყვიტო. Მე მახსენდება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ომის შემდეგ გაემგზავრა, ომის დაწყების შემდეგ გაემგზავრა პარიზში, შემდეგ ბრიუსელში და ოფიციალურ ნებართვა არ მიცეს. Და ხელი შეუშალეს ამაში, რომ ჩასულიყო იქ და ნამდვილი ლიდერები ევროპის არიან პარიზში, ბრიუსელში და ბერლინში. Და იქ და შეიძლება ვარშავაში ეხლა, როცა უკრაინაში კონფლიქტია, ვარშავას შეიძლება მნიშვნელობა. Იქ უნდა მოგზაურობა ქალბატონ პრეზიდენტს და ხელი შეუშალეს. Იმიტომ რომ მათი პოლიტიკა ესეთია, რომ არაფერში არ ვერევით, ჩუბათ უნდა გავყუჩდეთ. გავყუჩდეთ და ეს არ ნიშნავს ავტომატურად, რომ ახლა რუსეთთან შეკრულები არიან და რუსეთის გაბრძანებებს იღებენ და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ამბობთ ფიქრობს, რომ მას მერე რაც ომი დასრულდება რუსეთის მარცხი, ხო? Ai გამარჯვებულების მხარეს ჩვენ აღარ მიგვიღებენ ასეთი პოლიტიკის გამო და ეს შეიძლება აღმოჩნდეს პრობლემა. Შეიძლება არ მიგვიღონ გამარჯვებულების მხარეს უკრაინის დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, თორე ისინი მართლა გაბრაზებულები არიან, მე მხარდაჭერას მოელოდნენ, დღეს ესეთ მძიმე მდგომარეობაში არიან, ძალიან ნერვიულობენ და ასე შემდეგ, უამრავი ფაქტორი ზემოქმედებს მათზე, მაგრამ ჩვენ ვისმენთ სამწუხაროდ ამ საქართველოში ცუდად აშუქებენ, ჩვენ ვისმენთ განცხადებებს ევროპის ლიდერებისგან, რომლებიც ადრე არ გვესმოდა ევროპა ლისაბონიდან თბილისამდე, ოლაფ შოლცის კონცეფციაში, პრაღის გამოსვლაში შევიდა ეს, ანალენა ბერბოკის საგარეო საქმეთა მინისტრმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე თქვა ეს. Მე ვფიქრობ, რომ რუსეთის დამარცხების შემთხვევაში, ამ ომში, მე ამის მომხრე ვარ და ლოცულობ ამისთვის, რომ ესე მოხდეს, რაღაცები შეიცვლება მსოფლიოში და უკვე ჩანს. რაღაცები ჩვენ შეგვხვდება. ჩვენ შეგვხვდება კი არა, უკვე ევროპა იწყებს გეოპოლიტიკურად აზროვნებას. ადრე ევროპა იყო უფრო ეკონომიკური ერთობა და ტერიტორიებზე სივრცეებზე არ ფიქრობდა. Მაგრამ აი ამ ომის შემდეგ და აი ამ მოვლენების შემდეგ უკვე იწყებს ის სივრცეებზე ფიქრს, თავის გაფართოებაზე ფიქრს. აი იგივე ბერბოკმა თქვა ბოლოს საპარლამენტო ასამბლეაზე გამოსვლის დროს, რომ ევროპა მხოლოდ ევროკავშირი არ არის. იგივე მაკრონმა ჩამოაყალიბა ეს საერთო ევროპული პოლიტიკური პლატფორმა და ასე შემდეგ. ანუ ფიქრობენ ამაზე. ასე რომ თუ კარგად დამთავრდა ყველაფერი, საქართველო მაინც მოაზრებული არის ამ მიუხედავად ოცნების პოლიტიკის. მიუხედავად ოცნების პოლიტიკისა, რომელსაც ახლა რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან ტკივნეულია ოცნების პოლიტიკა, მაგრამ დასავლეთის სერიოზული წრეები საქართველოს უყურებენ კონტექსტში, სამეზობლოს კონტექსტში. გვერდით ყავს დიქტატორი ერდოღანის სახით, რომელმაც დააკავა ოპოზიციის ლიდერი სტამბულში, სამი ტური ჩაატარა არჩევნების და მაინც ვერ გაიყვანა თავისი ხალხი სელაჰეთი დემირთაში, მეორე ოპოზიციის ლიდერი 10 წელია ციხეში ყავს. ოღონდ უდანაშაულოდ ვიღაცებს კი არა წამებდნენ და კლავდნენ და რაღაცა, მართლა უდანაშაულოდ. აქეთ ყავს თქვათ აზერბაიჯანი, ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა აზერბაიჯანელ ხალხს, კულტურას, მაგრამ ეს არ არის დემოკრატია. ყავს ეს საშინელება და უბედურება ჩრდილოეთში პუტინის სახით, რომელიც თავის თავსაც ანგრევს და ევროპასაც ანგრევს, ირანი და ამ კონტექსტში საქართველოს მიმართ აქვთ პრეტენზიები, შენიშვნები, მაგრამ მაინც ერთადერთი, ვინც აი ჩვენი შემოგარენიდან შეიძლება აი ამ გეოპოლიტიკურ სივრცეში, ევროპის გეოპოლიტიკურ სივრცეში მოიაზრებოდეს, ისევ საქართველო. ხო, ნუ კი ბატონო, ჩვენ იმედი მაქვს, რომ რუსეთის უკანაეზოდ არ დაგტოვებენ მართლა ამ გეოპოლიტიკურ სივრცეში. ეს ომის შედეგზე იქნება დამოკიდებული, შეიძლება ეგრეც მოხდეს, ღმერთმა დაგვიფაროს. Კი ბატონო, ერთად დაგვიფაროს. მადლობა, ლევან ოთკიფანიძე იყო ჩვენი სტუმარი, პოლიტოლოგი. ჩვენ გვაქვს რეკლამა, რეკლამის შემდეგ არმაზ ახვლედიანი პარლამენტის წევრი შემოგვიერთდება.